რუსთავის საქალაქო ბიბლიოთეკასთან არსებული მუნიციპალური სერვისი 60 პლუს კლუბი ჯანსაღი და აქტიური ცხოვრებისთვის ფარგლებში ადგილობრივები შეიკრიბნენ. Შეხვედრის მთავარი თემა ვაქცინაცია იყო. 60 პლუს კლუბის წევრებს ვაქცინაციაზე და პანდემიის დამარცხებისთვის მის მნიშვნელობაზე ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრის დირექტორმა მაია გოთუამ მიაწოდა ინფორმაცია. Შეხვედრის დასასრულს კლუბის წევრებს საკუთარი შემოქმედება გააცნო ცნობილმა ფოტოგრაფმა ნათელა გრიგალაშვილმა. 60 პლუს კლუბები გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ინიციატივაა, რომელიც აქტიური დაბერების პოლიტიკის განხორციელებას და ხანდაზმულთა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას უწყობს ხელს. ლიბერტი ბანკი 2020 წლიდან არის რუსთავის 60 პლუს კლუბის აქტიური მხარდამჭერი. დევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ჩავთვალეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა კლუბის წევრებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია COVID პანდემიის ვაქცინაციის საკითხებზე და მოვიწვიეთ ძალიან ცნობილი ექსპერტი ამ სფეროში, პროფესიონალი პროფესორი ქავტონი მაია გოთუა, რომელმაც ძალიან დეტალურად ისაუბრა იმ საკითხებზე, რაც ეხება COVID-ს, რაც ეხება მის ეპიდემიოლოგიას, ვაქცინაციას, სხვადასხვა ვაქცინების ტიპებს და რაც მთავარია, უპასუხა აუდიტორიის შეკითხვებს. ზოგიერთი ადამიანი თავს იკავებდა გარკვეული მიზეზების გამო და დღევანდელ დღეს სხვადასხვა საკითხის გარჩევა მოსახლეობას აძლევს შესაძლებლობას სწორი გადაწყვეტილება მიიღოს და დროულად გააკეთოს ნაბიჯი ვაქცინაციისკენ, რათა პანდემიის ასეთ გამწვავებულ პერიოდში არ მოხდეს მათი ინფიცირება. ასეთი ასაკი განსაკუთრებით მოწყვლადია და ჩვენგან მოითხოვს დროულ რეაგირებას. მოგეხსენებათ, ვიმყოფებით იმ სიტუაციაში, როდესაც ვაქცინაცია იქცა გარკვეულ გამოწვევად ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ ყველანაირად ვცდილობთ, რომ მუნიციპალიტეტი გახდეს ხელშემწყობი ისეთი ღონისძიებებისა, როგორც დღეს ჩატარდა. მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა მივალთ იქამდე, როდესაც ეს ყველაფერი ხელშესახებ შედეგს დადებს ჩვენს ქვეყანაში. მაყოფილი ვარ ძალიან, არა მარტო მე, ყველა აქ დამწრე საზოგადოება და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ასეთ საინტერესო ლექციები ამ კლუბში, ძალიან ბევრჯერ იმართება.